Έτσι σε μιλιά, κοίτα τρόμ, πρέσδες της κάνδιατης, πρέσδες της μερ κάνδιατης, στάτουσης αδικατήρια βαθόπτης της αριστόρη, ράτσι έχεπα impeachment, ეს არის კანდიდატის სტატუსის საბოტაჟი ქართული ოცნების მხრიდან. ეს არის ჩემი ძალიან ფარი მოსაზრება და თქვენი თვითონ მიუხედავად იმისა, რომ რაღაც გადაწყვეტილებები, მათ შორის ეროვნული ბანკის საბჭოში წარდგენილი კანდიდატურები, მეც გავაკრიტიკე პრეზიდენტის, მიუხედავად ამისა, მე impeachments, მის impeachments მივიჩნევ ძალიან დამაზიანებლად ქვეყნის ევროატლანტიკური სტრუქტურებისთვის და გაწევრიანებისთვის და ინტეგრაციისთვის. რაც შეეხება ასე მინდა გამოვესმაურო გავრცელებულ ინფორმაციას, რომ ასე ვთქვათ, ყველაზე დიდმა ოპოზიციურმა პარტიამ შეიძლება მხარი დაუჭიროს ვთქვათ პრეზიდენტის impeachments. მე დიდი იმედი მაქვს, რომ პარტია პრეზიდენტის impeachments მხარს არ დაუჭერს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე დიდი იმედი მაქვს, რომ რეალურად პრეზიდენტის impeachments არ ექნება დარბაში ოპოზიციის ხმები, იმიტომ რომ მე ვაპირებ დარჩა დარბაში, მე ვაპირებ, რომ მათ შორის მხარი დაუჭირო პრეზიდენტს, თუ იგი განხილვაში მიიღებს მონაწილეობას, ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გვესმოდეს, რომ impeachment-ის პროცედურაც კი აზიანებს კანდიდატის სტატუსს. ხალხი ადამიანთა განცხადებაზე უზრუნველყოფა და ინსტიტუტის ფუნქციას გაიცავს. კანდიდატის სტატუსის მიღების ინსტრუმენტს ოპოზიცია იყენებს საკითხის და პოლარიზაციის. მე ვფიქრობ, რომ ვისაც უნდა პოლარიზაცია, პირველ რიგში ეს არის ქართული ოცნება. აი ძალიან მარტივი მაგალითი შემიძლია მოგიყვეთ. კანდიდატის სტატუსი ქართული ოცნებისთვის რაღაცნაირად გადაიქცა საბოტაჟის თემად. ისინი ჩვეულებრივად ღიად ამბობენ თითქოს და გამოიწიეთ გვერდები და წინააღმდეგარი კანდიდატის სტატუსის რამოდენიმე წლის წინ ბუნდესტაგში ჩატარდა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ასოცირების ტრიოს ქვეყნების პროგრესს და 12 რეკომენდაციის და ყველა მიმართულებით ჩვენს გერმანულ კოლეგებს აინტერესებდათ, როგორი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს გერმანიამ და ამასთან დაკავშირებით შეფასებაში ქართულმა ოცნებამ მნიშვნელობა არ მიიღო. უმრავლესობის დეპუტატები არ ჩამოვიდნენ და რეალურად არავითარ, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ინტერესებზე საუბარი არ არის. მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ვისაც რადიკალიზაცია, პოლარიზაცია სურს და ვისაც სურს რეალურად ფიდინა ივანიშვილის რუსული მართველობის სტილი შენარჩუნება, და კლეპტოკრატია, ავტოკრატია, ეს არის რა თქმა უნდა ქართული ოცნება. საგამოძიებო კომისიას, რა თქმა უნდა, იდეას ხარს დაუჭერ, იმიტომ რომ ის არის ოპოზიციის წარმოდგენილი, მე არ მივიღებ მონაწილეობა საგამოძიებო კომისიის მუშაობაში, მაგრამ ხარს დაუჭერ. ამ დრომდე ჩვენთან, ჩვენს პოლიტიკურ ჯგუფთან კონსულტაციები არ ყოფილა ნაციონალური მოძრაობის. გუშინ მე ტელევიზიით გავიგე, რომ ეს საგამოძიებო კომისია გამოდიოდა, გამოდის შემდეგ კვირას, თუ არ ვცდები, მხოლოდ და მხოლოდ გუშინ საღამოს იყო კომუნიკაცია ოპოზიციურ პარტიებთან, საერთო ოპოზიციური ჩათის მეშვეობით, ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარეს მხრიდან. მე შემდეგ კვირაში ორი დღე მივემგზავრები ვარშავის უსაფრთხოების ფორუმზე, სადაც სიტყვით გამოდივარ, ამიტომ ორი დღე სამწუხაროდ ვარ მივლინებაში. ამიტომ კარგი იქნება, თუ რაღაცნაირი კონსულტაციები მოხდება, რომ ყველა შეჯერებული ვიყოთ, რომ ხმები გქონდეს საგამოძიებო კომისიის შექმნისთვის.